Номер 37-ი ახალციხის საარჩევნო ოლქში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებმა მშვიდ გარემოში მცირე პროცედურული დარღვევებით ჩაიარა. Ახალციხის ოლქში 35-ვე უბანი დილის 8 საათზე გაიხსნა. Ახალციხის პირველ უბანზე პირველი ამომრჩეველი ოთარ მაჩიტაძე იყო. Იგი დარწმუნებულია, რომ ქალაქის მერი მისი ფავორიტი კანდიდატი გახდება. ვინც მოვა, მნიშვნელობა არ აქვს, მხოლოდ ერთი იმას აქვს მნიშვნელობა, რომ ხალხის გვერდში დადგეს. Та имжелос, ქვეყნისთვის იმჟელოს, ხალხისთვის, ასევე რაიონისთვის, რეგიონისთვის, რომ მრავალი პრობლემებია, უნდა მოწესრიგება. ასევე მრავალი ოჯახია, რომ დახმარება და გვერდში დგომა ჭირდება. დღის განმავლობაში უბნებზე ფიქსირდებოდა ისეთი ტიპის დარღვევები, როგორიცაა არაუფლებამოსილი პირის ყოფნა უბანზე, ვიდეო ფოტო გადაღების შეზღუდვა, შეფერხება პარტიების წევრების ჩანაცვლებისას, ბიულეტენების ღიად გამოტანა კაბინიდან, აგიტაცია საარჩევნო უბანთან და მხარდამჭერების საჯარო აღრიცხვა. Დღის განმავლობაში უბნებზე დაიწერა რამდენიმე საჩივარიც. გაცილებით მეტი იყო ჩანაწერთა წიგნში დატოვებული შენიშვნა. Აქტივობა შედარებით დაბალია. Ფიქრობთ ახლა დაამთავრებასთან, მოახლოებასთან დაკავშირებით, გაიზარდოს აქტივობა. უკვე 400-ზე მეტი ამორჩეველმა მისცა ხმა, დაახლოებით 40%-ს უახლოვდა. Არა, ჩვენთან არ ყოფილა ისეთ საჩივარი, დავაფიქსირეთ ორი შემთხვევა, მეტი არაფერი. 7-ად არის ყველაფერი, 7-ად ჩაიარა ყველაფერმა. არავით არის დარღვევებს ადგილი არ ქონებია. საჩივრები არაფერი არ დაწერილა. ყველაფერი ნორმალურად არის. სერიოზულ დარღვევებზე ნაკლებად საუბრობდნენ პოლიტიკური პარტიებით, თუმცა მათმა წარმომადგენლებმა საარჩევნო უბნებზე საჩივრები დაწერეს. ჯამში 37-ე ახალციხის საოლქო კომისიაში 6 საჩივარი შევიდა. ფაქტიურად ყველა უბანი გაიხსნა ნორმალურად, სიტუაცია ყველგან არის ძალიან ნორმალური, თუ ასე ჩათავდა ბოლომდე, ძალიან გაყოფილი ვიქნები, ნუ არ ვიცი რა მოხდება, მაგრამ ჯერჯერობით ამ ეტაპზე ყველაფერი რიგზეა და ყველაფერი კარგად ვიცის. გასული თვითმმართველობის არჩევნებისგან განსხვავებით ამარჩევნებზე თვალშისაცემი იყო ამომრჩეველთა პასიურობა. ნომერ 37 ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიის მონაცემებით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა 17-ად 415-მა ამომრჩეველმა მიიღო, რაც ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 50.53%-ია.